საქართველოს პარლამენტის წევრებმა, მარნეულის მაჟორიტარმა დეპუტატებმა, ადგილობრივი თვითმმართველობის წარმომადგენლებთან ერთად მოსახლეობის საჭიროებების შესახებ დაშტაფაში შეხვედრა გამართეს, რომლის მიზანი მოსახლეობის პრობლემების ადგილზე შესწავლა და აღნიშნული საკითხების მომდევნო წლის ბიუჯეტში გათვალისწინება იყო. სასმელი და სარწყავი წყალი, სოფლის შიდა გზები, გარე განათება. ესე ძირითადი საკითხებია, რომლის შესახებაც დაშტაფაში მაცხოვრებელი მოსახლეობა ხელისუფლების წარმომადგენლებთან ღია ფორმატის ფარგლებში გამართულ შეხვედრაზე საუბრობდა. Ღია ფორმატში გრძელდება ჩვენი შეხვედრები მოსახლეობასთან, ახლა ვიმყოფებით სოფელ დაშტაფაში. Სოფლის მოსახლეობამ დააყენა საკითხი როგორც სარწყავი სისტემის მოწესრიგების, ასევე შიდაგზების მოწესრიგების და ჩვენ ამ შემთხვევაში ამათ აღვთქვით გვერდში დგომა და შემდგომ ბიუჯეტში ეს იქნება გათვალისწინებული. Დღეს ვართ სოფელ დაშტაფაში, არის პრობლემა კი, ნამდვილად ჩანს არის პრობლემა, სოფლის გზის პრობლემა, გარე განათების პრობლემა, 2020 წლის ბიუჯეტში აუცილებლად ამ პრობლემების განხილვა იქნება. ჩვენი სოფელში პრობლემა არის წყალი. Წყალი არ არის. Გლეხოს რა უნდა, წყალი უნდა რომ მიუხედეს ნახოს თავის ეზოში და რაღაცა ფული გააკეთეს და შეინახოს შაფშვილები. ხო სწორია? აი ამ სოფელში პირველი რიგში ეს არის. ეს პრობლემა დიდი პრობლემა. ეგ მიდის 20 წელიწადის მეტია. ჩვენი სოფელი ძალიან შორს არის. აი ბოლო სოფელი ჩვენი არის. იქიდან რომ მოდის წყალი, აი იმაზე არ მოდის და ჩვენთან არ გადის. წყალი თუ იქნება, სოფელში ყველაფერი იქნება გარდა. ცენტრალური და ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლების შეხვედრები მოსახლეობასთან კვლავ გრძელდება. აღნიშნულ შეხვედრებზე გამოვლენილი პრობლემების მოგვარება კი 2020 წლის ბიუჯეტში იგეგმება. მარნეულის მუნიციპალიტეტის სოფელ დამია გეორარხში ამბულატორიას სარეაბილიტაციო სამუშაოები უტარდება. სოფლის ამბულატორიის რეაბილიტაციისთვის გამოყოფილი თანხა 22.785 ლარს შეადგენს, რომელიც ადგილობრივი ბიუჯეტიდან ფინანსდება. ჩვენი ამბულატორია სანამ სარეაბილიტაციო სამუშაოები დაიწყებოდა ცუდ მდგომარეობაში იყო და მუშაობა შეუძლებელი იყო. სისუფთავე არ იყო, საღებავიც არ ჰქონდა კედლებს. ჩვენთან მოვიდნენ და გვითხრეს, რომ ამბულატორიას რეაბილიტაცია ჩაუტარდებოდა. ძალიან გაგვიხარდა. სამი თვეა ამბულატორიას რემონტი უტარდება. ახლა ცუდ მდგომარეობაში ვართ. სამუშაო ოთახი არ გვაქვს. სათათბირო ოთახი არის და იქ ვმუშაობთ ჯერჯერობით. სამუშაოების დასრულების შემდგომ ჩვენ სათანადო პირობებში ვიმუშავებთ. მთლიანობაში სამი ოთახი კეთდება. არა შესაბამის პირობებში გვიწევდა მუშაობა. დღესდღეობით მთავრობის მიერ პროგრამაში ჩასმულები ვართ. მადლობას ვუხდით ხელისუფლებას, რომ ყურადღების გარეშე არ დაგვტოვეს და ჩვენს ამბულატორიას სარეაბილიტაციო სამუშაოები უტარდება. კმაყოფილები ვართ და პროექტი მოგწონს. ბოლო პერიოდში საქართველოს მთავრობის მიერ სოფელში განხორციელებული პროექტები ძალიან მოგწონს. ამბულატორიას რომ სარეაბილიტაციო სამუშაოები უტარდება, ძალიან კარგია და დადებითი ნაბიჯია. ადრე სოფელში გზა, ელექტროენერგია და ბუნებრივი აირიც არ ჰქონდა. საქართველოს მთავრობამ ეს ყველაფერი გააკეთა. ჩვენი ამბულატორია უკიდურეს მდგომარეობაში იყო და თანამედროვე სტანდარტებს არ შეესაბამებოდა. მადლობას ვუხდი ყველას ამ საქმის გაკეთებისთვის. ამბულატორიის სარეაბილიტაციო სამუშაოები მიმდინარე წლის 18 ივლისს დაიწყო და უახლოეს პერიოდში დასრულდება. ღია დიალოგის ფარგლებში მარნეულში მოსახლეობასთან შეხვედრები კვლავ გრძელდება. ხელისუფლების წარმომადგენლები შულავერის ადმინისტრაციულ ერთეულში შემავალი სოფლების მოსახლეობას შეხვდნენ. საქართველოს პარლამენტის წევრები, მარნეულის მაჟორიტარი დეპუტატები, სახელმწიფო რწმუნებულ გუბერნატორის მოადგილე და მარნეულის მუნიციპალიტეტის მერის მოადგილე მოსახლეობის საჭიროებებს ადგილზე სოფლებში ისმენდნენ. გრძელდება ჩვენი შეხვედრები მოსახლეობასთან ღია ფორმატში. ჩვენ მივდივართ ადგილზე და ვეცნობით პრობლემებს, რომელიც მათ გააჩნიათ სოფლად. და ჩვენ მერე შემდგომ ბიუჯეტში ავსახავთ ამ ყველაფერს. ჩვენ დღეს გვაქვს შეხვედრები
შულავერის ტერიტორიულ ერთეულში, სოფელ არაფლოში, ხვალე კიდევ აგრძელებთ ამ შეხვედრებს და ყველა ის პრობლემა, რაც დღეს სოფლად არის ჩვენთან მარნეულში, ამ ყველაფერს ავსახავთ ბიუჯეტში და შემდგომ ბიუჯეტი იქნება ამის მიხედვით დაგეგმილი მაქსიმალური. გრძელდება ჩვენი შეხვედრა მოსახლეობასთან. დღეს ახლა ვართ იმირში, სოფელ იმირში და ვიღავით სოფელ არაფლოში. ძალიან თბილი შეხვედრები ჩავატარეთ. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი მთავრობის და მოსახლეობის თბილი ურთიერთობა. იმიტომ რომ როგორც ჩანს მოსახლეობის მხრიდან კი არის პოზიტივი. სოფლის შიდა გზები, სასმელი და სარწყავი წყალი, გარე განათება, სოფლებში საბავშვო ბაღების მშენებლობა, სკოლების სარემონტო სამუშაოები. ესე ძირითადი პრობლემებია, რომლის შესახებაც ადგილობრივები ხელისუფლების წარმომადგენლებთან შეხვედრისას საუბრობდნენ. ჩვენს სოფელში ბევრი პრობლემა მოგვარდა, მაგრამ პრობლემები კიდევ გვაქვს. არის ქუჩები, სადაც გარე განათება არ არის, შიდა გზები ზოგიერთ ადგილას მოსაწესრიგებელია და თუ გაკეთდება ძალიან კარგი იქნება. ასეთი შეხვედრები მოსახლეობისთვის ძალიან დადებითია. აღნიშნული შეხვედრები ყველა სოფელში მიმდინარეობს საქართველოს მასშტაბით. ეს არის ხალხთან გასვლითი შეხვედრები, რომლებიც პერმანენტულად თითქმის ყოველ თვე იმართება. ვიწერთ ხალხის პრობლემებს, იმიტომ რომ ბიუჯეტის ფორმირების დრო არის უკვე, როგორც ცენტრალური ბიუჯეტის, ასევე ადგილობრივი ბიუჯეტების. ვიღებთ პრიორიტეტებს იმ პრობლემების, რისი გადაჭრა შესაძლებელი იქნება 2020 წელს და შემდეგ უკვე ბიუჯეტის ფორმირებისას აღნიშნულ პრობლემებს ვითვალისწინებთ. შეხვედრები ერთობ მნიშვნელოვანია იმ კუთხიდან დანახული, რომ კონტაქტი უშუალოდ ჰქონდეს მოსახლეობასთან და უშუალოდ პირველი წყაროდან გავიგოთ პრობლემები, რომლებიც აწუხებს მოსახლეობას. შესაბამისად უკვე ინტენსიურად მიმდინარეობს ეს შეხვედრები, ხდება აღწერა და 2020 წლის ბიუჯეტისთვის მაქსიმალურად იქნება გათვალისწინებული ბიუჯეტის საზღვრებ ფარგლებში ის პრობლემები, რომელიც აწუხებთ მოსახლეობას. მარნეულის მუნიციპალიტეტში ღია ფორმატის შეხვედრები კვლავ იგეგმება. მისი მიზანი კი მოსახლეობის საჭიროებების ადგილზე შესწავლა და აღნიშნული პრობლემების მომდევნო წლის ბიუჯეტში გათვალისწინებაა. შერიგებისა და სამოქალაქო თანასწორობის საკითხებში სახელმწიფო მინისტრი ქეთევან ციხელაშვილი მარნეულში ახალგაზრდებს შეხვდა. შეხვედრაზე საუბარი შეეხო ქვეყნის ოკუპირებულ ტერიტორიებსა და სამშვიდობო პოლიტიკას. აღნიშნულ შეხვედრას მინისტრთან ერთად მარნეულის მუნიციპალიტეტის მერი საურ დარგალი ესწრებოდა. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის სწორედ ახალგაზრდებთან კომუნიკაცია. დღეს მარნეულში ჰქონდა შეხვედრა ჩვენს ეთნიკურად აზერბაიჯანელ ახალგაზრდებთან სამშვიდობო პოლიტიკაზე, არსებულ ვითარებაზე, დღეს ოკუპირებულ ტერიტორიებზე ვისაუბრეთ. რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ თითოეული მოქალაქე იყოს ინფორმირებული და ჩართული, მით უფრო ახალგაზრდები იმ ძალისხმევაში, სამშვიდობო ძალისხმევაში, რასაც ჩვენი ქვეყანა ახორციელებს. მე მადლობა მინდა გადავუხადო ქალბატონ ქეთის, ძალიან მნიშვნელოვანი შეხვედრა დღეს ჩატარდა მარნეულში. მინდა გითხრათ, რომ შერიგებისა და სამოქალაქო თანასწორობის საკითხებში სახელმწიფო მინისტრის აპარატი ძალიან აქტიურად არის ჩართული მოსახლეობის სხვადასხვა მიმართულებით ინფორმირების კუთხით და დღევანდელი შეხვედრა თავისი შინაარსით ძალიან მნიშვნელოვანია თითოეული ჩვენი მოქალაქისთვის და ეთნიკური უმცირესობის წარმომადგენელი ახალგაზრდებისთვის. შეხვედრის მიზანი ადგილობრივი ახალგაზრდების საზოგადოებრივ საქმიანობაში ჩართულობა და ქვეყანაში მიმდინარე მოვლენების შესახებ მათი ინფორმირება იყო. მარნეულის მუნიციპალიტეტის მერიაში შეხვედრა ქვემო ქართლის რეგიონში პირველად ჯანდაცვაში ცეჰეპატიტის, აივ ინფექციის და ტუბერკულიოზის სკრინინგის ინტეგრირების პროცესის მიმდინარეობის შესახებ ჩატარდა. აღნიშნულ პროგრამას მხარდაჭერას ქვემო ქართლის რეგიონის ადგილობრივი თვითმართველობების საქართველოს დაავადებათა კონტროლის ცენტრი და პრევენციის ცენტრი უწევს. მარნეულის რაიონში მიმდინარეობს ცეჰეპატიტის, აი ინფექციისა და ტუბერკულოზის ინტეგრირებული სკრინინგის პროგრამა პირველადი ჯანდაცვის დონეზე. 16 სექტემბრიდანაა დაწყებული. კონტრაქტი დადებული აქვს 59 სოფლის ექიმს და ექთანს. 1670 ადამიანი ყავს გამოკვლეული. 25 არის დადებითი შემთხვევა ცეჰეპატიტის, ახალი შემთხვევებია. აი ინფექციის
ორი შემთხვევა და აქტიურად მიმდინარეობს მარნეულის რაიონში ამ სკრინინგის პროგრამა. აღნიშნულ პროგრამაში აქტიურად ჩართულები არიან ადგილობრივი თვითმართველობის წარმომადგენლები, მარნეულის მუნიციპალიტეტის საკრებულოს სამი თანამშრომელი, წარმოადგენს მონიტორინგის ჯგუფს სხვა წევრებთან და წევრებთან ერთად. აქედან გამომდინარე, თვეში ერთხელ უნდა ჩატარდეს აუცილებლად მონიტორინგი, უნდა მოხდეს სამლოკაციაზე გასვლა და შესაბამისად არსებობს სპეციალური კითხვარი, რომლის მიხედვითაც უნდა ჩატარდეს მონიტორინგი. შეხვედრას ადგილობრივი საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრის მარნეულის მერიის თანამშრომლები და პირველადი ჯანდაცვის რგოლის ცენტრის წარმომადგენლები ესწრებოდნენ. ოცდასამ ოქტომბერს მასწავლებლის სახლმა გეოგრაფიის, ისტორიის და სამოქალაქო განათლების საუკეთესო მასწავლებლები გამოავლინა. მასწავლებლის პროფესიული განვითარების ეროვნული ცენტრის დირექტორმა ბერიკა შუკაკიძემ გეოგრაფიის, ისტორიისა და სამოქალაქო განათლების 2019 წელს საუკეთესო მასწავლებლის კონკურსის გამარჯვებულები დააჯილდოვა. კონკურსში მონაწილე 8 ფინალისტიდან გამარჯვებულად თითოეული საგნის ერთი სპეციალისტი დასახელდა, რომელთაც მასწავლებლის სახლმა სიგელები, სამკერდე ნიშნები და სახელმძღვანელოები გადასცა. ქალაქ მარნეულის ნომერ მეორე და ნომერ მეხუთე საჯარო სკოლის მასწავლებელი თემურ სუყაშვილის სამოქალაქო განათლების საუკეთესო მასწავლებელი გახდა. გეოგრაფიის საუკეთესო მასწავლებლად მარინე ვართუმაშვილი დასახელდა. ისტორიის საუკეთესო მასწავლებლის ტიტული კი ჯაბა ლაბაძეს ერგო. მასწავლებელთა პროფესიული განვითარების ეროვნული ცენტრი 2019 წელს ყველა საგანში გამოავლენს საუკეთესო მასწავლებელს. დღევანდელი ეს აღიარება განსაკუთრებულია ჩემთვის, იმიტომ რომ ეს ჩემი ნაბიჯი, რომელმაც ასე ვთქვათ, სხვა მიმართულებით პროფესიის კუთხით სხვა მიმართულებით წამიყვანა, აღმოჩნდა დაფასებული.